21-ში ღამის 12-ზე მოვედით, უცებ მე და ჩემი მამა ჩურჩხელები რომ დავარიგეთ შარშანდა. წელს არ ვიცი რა იქნება, 12 პირველ დავიწყოთ 200 ცალი ჩურჩხელა გავაკეთეთ. რა გაქვს სხვა დავთხარ მანდარინის და არა მანდარინს არ მინდა. პირდაპირ ესე მეუბნებიო. მოთხარ თქვენ არ გესინჯათ და იმიტო. აუ რა მაგარია. ვაუ! გაიანავდი. პირველი ცდისთვის ხო ნორმალურია. თქვენ რო გულ შემატკივრობთ და თქვენით რომ მოვიხებლე, მაგიტო კიდე გეუნებით. მართლა ძალიან მაგარია. მე ძალიან მე ჩვენ მეშენ გოგოები ყავასთან ამას მივიწყობთ. ძალიან შემთხვევით გავიგეთ თქვენზე. ახალ შენშეო, ახალგაზრდა გოგოო. საოცარ რაღაცებს აკეთებსო თავისი ხელითო. და თან ჩურჩხელები აქვს საუკეთესო და ახლა თან ახალი წლის პერიოდი გვიახლოვდება და დარწმუნებული ვარ, ბევრი ადამიანი მოგწერს ჩვენს Facebook გვერდზე, კარგი ჩურჩხელას ადვეტიდაო და ამაში რომ დარწმუნდნენ, რატომ უნდა მოვიდნენ თქვენთან, მინდა მთელი საწარმოო ციკლი, რას როგორ გადიხართ, ამაზე დღეს დეტალურად მოგვიყვეთ. როგორ მოხდით ახალ შენში? როგორ გაჩნდა ესეთი საინტერესო იდეა? და როგორ შემოიკრიბეთ თქვენ ირგვლივ ეს არაჩვეულებრივი ქალბატონები და რა საქმეს აკეთებთ ამ სოფლისთვის? დავიწყებ იქიდან, რომ მე 19 წელია ახალ შენში ძალი ვარ, დავიბადე ქალაქ გორში და უკვე 19 წელი ხდება დეკემბერშიაც აქ ვცხოვრობ. დაახლოებით 2017-18 წლებში სოფლის მეურნეობის სამინისტროს ქონდა ენერგიების პროგრამა. იქიდან დავიწყე, ანუ ძალიან მინდოდა საკუთარი ბიზნესი მქონოდა და იქიდან დავწერე განცხადება, იქ მივიღე მონაწილეობა და მოგცეს სრულიად უფასოდ ენერგიები მავთული, ანუ ეს რაც საჭირო იყო ჟოლოსთვის და გოჯიბერი გავაშენე. და პარალელურად ეს ჩინური კეკრა არის. საქართველოში არის, რა თავიდან უარს ვამბობდი, მაგრამ თვითონ ვინც დამირეკა იმ აგრონომმა მითხრა, რომ სიცოცხლის ხეზე ამბობ უარსო და მეთქი სახელი მომეწონა და ამიტომ დავთანხმდი გავაშენებ თქო. ჩვენი მაყურებელიც და ჩვენც ძალიან ვაფასებთ ადამიანებს, რომლებიც რისკავენ და უყვართ სიახლეები. დიახ, ესე გამოვიდა რა. კი ბატონო, ეს ადრე თუ გვიან აუცილებლად დაგიფასდება. მოვიდეთ ახლა ჩურჩხელებამდე. როგორ მოვედით? როგორ მოვედი ჩურჩხელება? ანუ ეს თემა იმითო წამოვიწყე, რომ ხილის შემდეგ ვიფიქრე საშროპზე, ასე ვთქვით. და შემდეგ მანდარინზე ძალიან გულმიტკივდა რომ იყრებოდა სტანდარტული მანდარინი და ძალიან მიდოდა მანდარინზე კიდე რაღაც ისეთი გამეკეთებინა რომ ანუ ეს არასტანდარტული ხილი არ გადაყრილიყო და მანდარინი და ჩურჩხელა გეტყვით ხო და დავიწყე ანუ ჩიფს მანდარინის ჩიფსით მოვიგე პროექტი მანდარინის ჩიფსო წარმოვიდი ჩურჩხელას არ ვაკეთებდი მაშინ დავიწყე მანდარინის ჩიფსით გავაკეთეთ ყველანაირი ჩირი, მუშმულა, მარწყვი, აი ძალიან ყველა ხილი, საზამთროდ ეს ყველაფერი ცადი აბსოლუტურად, მაგრამ გავჩერდი ბოლოს იმაზე, რაზეც უბრალოდ იყიდება უფრო კომერციულად მომგებიანია და ვარჩი ადგილობრივი ხილის გასაღება. და ასე ხურმის ჩირსაც ვაკეთებ და რომელიც ძალიან პოპულარულია, ძალიან უყვართ ჩვენ დამზადებული ხურმის ჩირი, მithumetese დესაც ადგილობრივი ბაზარზე ძალიან იაფი, აი გარეთ რო ყიდიან, ჩემთან მეურაც ძვირია, მაგრამ ჩემნიეთ ჩემთან შეიძინო. ძალიან მიყვარს ჩურჩხელა და ვიფიქრე ხილი შეიძლება ჩურჩხელა რატო არ გაშრება თქო დიახ და ამასაც გავრისკავებ და ჩამოვიტან ყურმის ძენ და თემა გააკეთა და გავაკეთე ძალში პირველ დავიწყოთ 200 ცალი ჩურჩხელა გავაკეთეთ ჯერ პატარა ცოტა და მე 200 გავაკეთე ეს ალბათ საჭირო ხო მაშინ საწარმო არ გეკნებოდა უბრალოდ საწარმო მქონდა ხილის ჩიფსის და იქ იქვესაც დიახ იქვესაც ერთ 200 ჩურჩხელასაც დავაკეთე. ხო, აი მეგობრებმა გაგაკეთინებთ და ასე დავიწყე და გავაკეთე ჩურჩხელებს, ცოტა შორის ძვირა თყვიდიდი მაშინ და მოგებაც არ მეტი მქონდა და მარტო ოჯახი მუშაობდით, ჩვენ ოჯახის წევრები. მე კარგად წავიდა ჩურჩხელის საქმე, ისე მოხდა რომ ჩირისთვის ვეღარ ვიცლიდი. ვა
ისე მოხდა რომ აი ჩამივა დაწერიო ჩირი ვეღარ დავაკეთე. იმიტომ თუ ჩვენს მთხოვნა იმდენად დიდი იყო რომ ჩირს უნდა 48 საათი ქლიავის ჩირს თქვათ. ხურმას უნდა 80 საათი და ანუ ვერ გავაჩერებდი ჩურჩხელას მიხვდით, ამიტომ იძულებული გავხდი რომ ერთი საშუალება მქონდა მაშინ. არჩევანი გაგეკეთებინათ ჩირსა და ჩურჩხელას შორის. მაგრამ გინდა არგინა მომიწია ჩურჩხელაზე გაჩერება, იმიტომ ისეთი მომხმარებლები მოგვემატა რომ ვერ ვეტყოდი ნამდვილად უარს. და გაცილებით როგორც ხდები მომგებიანიც დარჩა თქვენთვის ჩირთან შედარებით, ხო? და ანუ რა იყო კიდე ჩემი ის ჩურჩხელას პედები ძვირაც, მე ვიფიქრე საშრობი ჩემია, ხასადმე ბოდი მე ციყოს გავაიაფებ და ანუ რაოდენობაც გაიზრდებოდა მივხვდი რომ გავაიაფებდი თან ხალხსაც დავასაქმევ მეთქი ეს ვიფიქრე და გავაიაფე ბევრად. აჰა, უკვე დაიწყეთ კლასიკურად ნამდვილი ბიზნესი, აგრობიზნესმენივით. აი ეს ვიფიქრე და ჩემი გათვლა გამართლა, ძალიან ბევრი მომხმარებელი უცებ, აი არ ვიცი რაღაცა ელვისის სტრაფით უგუმატა. და ასე მე ვიფიქრე თუ ყურდნის წვენით კეთდება ჩურჩხელა, მანდარინის წვენითა თუ არ შეიძლება გაკეთდეს მეთქი და ეს მანდარინი არ მიდოდა რომ უპატრონოთ და მეტოვა ასე თქვა და მანდარინის ჩურჩხელას უკვე აკეთებს? კი. ძალიან მალე დავიწყე სხვა მე არ მსვენია აქამდე. ჩემი მოგონილია კი ბატონო. და თვითონ სამინისტროში ახთვანებული იყვნენ, თელმა სამინისტრომ დამიჭირა ხალი, ძალიან მოეწონა ჩემი იდეა და რო გავაკეთე დავაგემოვნებინე მათაც ძალიან მოეწონათ. და სხვათა შორის ყავს ისეთი მომხმარებლები, რომლებიც მარტო მანდარინის ჩურჩხელას ეტევა. და ვაუ. ასე აქამდე ბაზარზე მე მართლა არ შეხვედრია. თქვენ ხართ? ვე ნახავთ, იმიტომ რომ რამდენიმე ობიექტზე ვაბარებ და დანჩი სასტუმროებში შემაქვს. და პირადი მომხმარებლები მყავს ძალიან ბევრი, თავიანთავის შეყიდულობენ და ერთადერთ ორსა მაღაზიაში იქნებ არის რა, სადაც ჩვენი პროდუქცია შემაქვს. რა საინტერესოა პროცესი თვითონ დამზადების მანდარინის ჩირის შემთხვევაში იგივეა როგორც ყურძნის თუ რაიმე უფრო მეტად უნდა დაყოვნება მანდარინის არ არაფერი პროცესი იგივეა როგორც ყურძნის ჩურჩხელას ამზადებთ იგივეა უბრალოდ ჩოლები როგორც თქვილი ცოტა ოდნავ შაქარს უროთ თქვილია ბილად გაიხსნას იგივეა ჩოლები გეკნება თქვენი საიდუმლო ტექნიკა იქ ცოტა შორის კი რაღაცები მასზე შემდეგ რომელიც მე თქვენ არ ჩაგეკითხებით ანუ წელია კი ბატონო ჩემ თვითონ ან მე თვითონ ვისწავლე ჩემ გამოცდილება ვინმე ვერ გვასწავლა თუნდაც ხილიშრობაზე ძალიან ბევრი ხილს ყრიდი თავიდან ვაშროდით არ ვიცოდით ტექნოლოგია და ძალიან რთული იყო ძალიან ბევრი დანაკარგი მარცხიც მქონდა კი ბატონო და შემდეგ უკვე ანუ შრობის პროცესი. აი ძალიან მეშინოდა პირველად საშრობი აპარატის გაღება, რომ მე არ გავაფუჭო თქვან რაღაც. არ ვიცოდი როდის როგორ. მქონდა სახლში აი მასე ამოვაშენთ კედელი, ოჯახის წევრები მაგით მომდამდებ მაგრამ მოვაწყე 20 კვადრატში საწარმოს. სადაც უკვე მე მომხმარებლებთან გაზდა რო გაიზარდა, ძალიან რთული იყო იქ მე ტურისტი მოდის ჩვენთან. და იქ ჯდებოდნენ, აღარ მქონდა საშუალება რომ მე ჩურჩხელა მეკეთებინა და ამიტომ ამ საწარმოში გავთვალე ეს ერთი ოთახი, რომ სადაც ტურისტს მივიღებ. რომ არ შემიშალოს ხელი საწარმო პროცესში. გასაგებია, აგროტურიზმიც, ესე იგი პარალელურად მიობით თქვენს საქმეს. საოჯახო, ვინო საოჯახო არ არის გო ჩვენი, იმასაც წელი. ვინოს და არასაც აღწევა და კი. ერთო ჩემო, რა მაგარი. და როგორც ხედავ, ქალბატონებიც ხავთ დასაქმებული თქვენი? დიახ, ქალბატონებიც ხავთ დასაქმებული. დიახ, აქვე ადგილობრივები. ჩვენ თვითონ ჩემთვისაც ძალიან კომფორტული ახლა რო არიან. ძალიან კარგი. და ხან შეიძლება თქვის დარეცალოთ და ცოტა საღამოთი დავთქვათ მუშაობა, ან დღევი მუშაობთ ან ერთმანეთს ვერ გებთ ასე რომ. საახალწო ცოტა მეშინია წელს. იმიტომ ძალიან გაიგო შეკვეთა გაგწერი და სრული დატვირთვით მოგიწევთ. 31-ში ღამის 12-ზე მოვედით, უცხო ხმები შემიღულა სოციალური რომ დავარიგეთ შარშან და წელს არ ვიცი რა იქნება 12-ის ნახევარზე სახში ვიყავ. ნინო, ეს მიწოდების ჯაჭვი როგორ გავთ? აი, ჩვენ თვითონ ვაწოდებთ ეს მომხმარებლებს, იმიტომ მაინც გვიწევს ბათუმში ჩასვლა თან ახლოა მოგეხსენებათ. ძალიან ახლოს ვარ და ესეც ჩვენთვის ხელსაყრელია, იმიტომ რომ აი უცებ დამირიგოს ვიღაცას ჭირდება ხოლმე უცებ მიწოდება, არ მაქვს პრობლემა, აი 5-10 წუთი და უკვე მიდგება. მინიმალურ შეკვეთას რამდენ სიიღებთ პირობითად? თუ ერთად მიგაქვთ და ქალაქში არის. არა, მინიმალურსაც ვიღებთ ხოლმე, იმიტომ რომ როგორ არის ის არ არსებობს რომ ერთმა დარეკოს. ზოგს 10 ცალი უნდა თქვა. პირიქი, წინასთან უნდა ჩაეწერო. წინასთან მიეკავი და ხდება ხოლმე, ეს 3-4 ერთად რეკავს, ანუ 120 უნდა, 130 და ასე. ვანაწილებთ ხოლმე. რომ დამირეკავს ახალი მომხმარებელი და ვეკითხები, ახლა დღესაც იყო ახალი მომხმარებელი, ანუ მისეს ნომერი.
რა მოგვაწოდებენ ჩურჩხელა და უთხარი შეურიო რა რა გაქვსო და უთხარ მანდარინის და არა არა მანდარინს არ მინდა პიდაპირ ესე მეუბნებიო უთხარ თქვენ არ გისინჯოთ და იმიტო აი ერთი სული მოწერის და კარგი მაშინ დაბა გასასინოთ ან თავდებ ხოლმე მე რა აი რა საოცარი ყოფილა თქვენ ამის მე რო პირველია სულ მაგას შეგიკეთა იქედან არომატები მოდის ბადაგის სუნი მცემს უკვე ხო და შეგვიძლია დღეს ცირეოდენი მასტერ კლასი გავიაროთ თქვენთან როგორ ამოვავლოთ კარგი შურჩხელა დიახ ხო უცილებლად ამოვავლოთ ჩვენი მაშინ ესაკმე მივიყვანოთ ასე თუ ისე ბოლომდე და გადავინაცვლოთ უკვე იქით დარბაზში ის ჩემი ლამაზად დალაგებული ნიკოზე უნდა ამოვავლოთ ბადაგში რომელიც ცხელია ახლა და საოცარ არომატებს ატრიალებს ამ პატარა ოთახში და გაოცებული ვარ ერთიც არ გაგიფუჭდათ ყველა ულამაზესია ანუ ამას გამოცდილება და პრაქტიკა ჭირდება თანდაყოლილი ნიჭი არ არის ხო გამომუშავებადი მაქვს შანსი ერთხელ მეც ამოვავლო კარგი შეხება კი როგორ არა ფოთაშოშ თუ მოინდომებ კი გამოვა პირველი ან აქ თავზენება და მოინდომებ ძალიან და თქვენ ამიხსენით რა უნდა გავაკეთო ეს ჩადეთ ჩოლები და პირველი აქ თავზე დააფარეთ ნიგოზი როგორ აი პირველი ეს ადგილი დაუფარეთ კარგად დააწვინეთ აი კარგად ხო აი საიდან წინა სულ ერთია მინდა აკეთო მარტო კიდე კიდე უნდა ჩადო კარგად აუ რა რთულია და რა მარტივი ჩანს შორითა აი ეგ ხა ნელ ასე ამოიღე ვიცი ეს თავი რაღაცა არ მომ ვერ კიდე უნდა ჩადო აი არა უშავს აუ რა მაგარია ვაუ კაი ნამდვილი პირველი ცდისთვის ხო ნორმალურია ახლა რომ მიედოს ამას არა არაფერია არა უშავს მოშორდება თვითონ აჰა და აუ ერთს კიდე გავაკეთე შეიძლება კი კი როგორ არა გამიხარდა აი ესე ახლა ბადაგზეც მოგვიყევით თან რა დრო ჭირდება დაყოვნებას რა ტემპერატურაზე მიმდინარეობს ეს ხარშვის თუ ეს თუ ღილის პროცესი წვენი ანუ მომზადებთ ფქვილი ხსნით და ნენელა ვიწყებთ ანუ სულ უნდა ორია უნდა გააჩერო დაიწვას და თათარა ლამაზი გამოვიდეს. აჰა. რა მასიდან რა რაოდენობის ჩურჩხელას მივიღებთ? აა, სავარაუდოდ ცოტა დიდ ჩურჩხელას ვაკეთებ, მოგესალმებით, ანუ სიმაღლეც მაღალია და აა, მაგალითად 10 ლიტრიდან პროპორცია 100 ჩურჩხელა უნდა ამოვიდეს, მაგრამ ხანდახან ვერ გამოვიდეს, იმიტომ რომ დიდი როა ჩურჩხელა, თათარა დიდი სპეცი. აა, თავისთავად ამ პროპორციას ვეღარ ვერ გასწორებ. ადრე უფრო ცოტა ხო, ხო. აიზად უკვე ეს გაფრთხილდა და აქედან ინაცვლებს უკვე საშრობში ხო? საშრობში დიახ. საშრობებიც აქვე გაქვთ. დიახ, საშრობებში. აი. აღარ შეგიშლი დღელს? ეს გადადის ჯერ აქ კიდევთ. რამდენ ხანს აყოვნებთ აქ? არა, ცოტა ხანია ეს სანამ ეს დაიწყო. უბრალოდ რო დაიწყოს ვაგის გამო და მე გადავაქვს საშროფში. აი მაცივაში. დიახ, ავთავთ. კარგ დატვირთულ დღეს რამდენი ჩურჩხელა შეგვიძლია ამოვავლოთ თქვენს საწარმოში? აა, 700-800 სალამი. ერთ დღეში? კი, ერთ დღეში. და რეალიზაცია საერთოდ არ ჭირს. პირიქით. არ აქვს. წინასწარ ჩაწერებია მეგობრებო, ახლა თქვენ რამდენად გაგიმართლებთ, არ ვიცი, მაგრამ ჩვენ უკვე მოვიპოვეთ. მანდატი ჩაწერილები ვართ. მოკლედ საახალწოდ უგემრიელეს ჩურჩხელას მივირთმევთ, მაგრამ ეს უგემრიელესი რო ვიძახი და რო ვერ გავსინჯეთ. და დავაგემოვნოთ. ხო, რატო ვიძახი რო უგემრიელესია? მხოლოდ თქვენს მომხმარებლებს უნდა ვენდო? არა, არა. ჩემი რეცეპტორებმა უნდა მოსინჯოს ახლა. იერა ლამაზია. გაჩვენოთ. ვაუ. აი, ეს არის მანდარინის ჩურჩხელა. გინახავთ ასეთი ლამაზი ფერის ჩურჩხელა? მალე ჩემი გახდება. ხო, ბაროთ.
სიჯო პირველად და სურვილი. რამაგარია. ძალიან მიხარია თუ მოგეწონათ. რამაგარია. ეს მაცივარი მთლიანად ჩემს ახალზე დაწერეთ. დაუჩილებლად, დაუჩილებლად. მე ავიღებ ამას თუ შეიძლება. ძალიან მაგარია. ცოტა გაშრობა აკლია, მაგრამ. ძალიან მაგარია. აქამდე რატო ვერავინ მოიფიქრა ეს ხალხნო საოცრება მართლა. აი, არაფრი ჩამოუვარდება ყურძნის ჩურჩხელას, ოღონ და აი ყოველთვის მართლა და რა ვიცი, მე ვფიქრობ მართლა ჩამოუვარდება არაფრით. თქვენ რო გულშემატკივრობთ და თქვენით რომ მოვიხებლე, მაგიტო კი არ გეუნებით. მართლა ძალიან მაგარია. მე ძალიან მომე ჩვენ გოგოები ყავასთან ამას მივიცნოთ ხოლმე თქვენ. კიდევ ვაკეთებთ მანდარინის ჩიფსებს რო ვაკეთებდი, მანდარინის ჩიფსი და ნიგოზი ავასხე ერთად. და ამოვავლე მანდარინში. ძალიან მაგარი გამოვიდა, მაგრამ უბრალოდ ჩიფსებს აღარ ვაკეთებ, აი ამ ჩურჩხელის გადამკიდიას და სადა. შეფათაშორის მკვეთრი მანდარინის გემო არ აქვს. აი ესე გამოვიდა. მაგრამ მიხდები რა, ხო კი არა აქვს. აუცილებლად მიხდები. თუ კარგად ჩახვალ გემოებში მიხდები, მაგრამ აი ერთი გასინჯვით რაღაცა მკვეთრი მანდარინის გემო არ იგრძნობა ესეთი შემოწმება. არა, ვერ მიხდება რო გასინჯო, ვერ. კი, კი, კი. ნინო, ვაკუუმ აპარატიც გვაქვს, ამ გრანტის პირობებში შეძენილი აპარატი თავისი შეფუთვით და ყველა დეტალით, რაც გჭირდება საბოლოო პროდუქტის მისაღებად, ხო, რეალიზაციისთვის. აქ კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნოთ ევროკავშირის წილი და მადლი ჩვენი ქართველი ფერმერების ცხოვრებაში. თქვენ კიდევ ერთხელ რო გითხრათ, ნინო, და რა დაფინანსება მიიღეთ ევროკავშირისგან და რაოდენობის დაახლოებით? დაახლოებით 85000 ლარამდე იყო UNDP-ის დაფინანსება და თანამონაწილეობა, ანუ იყო 20%-ში. 20%-ში გავაკეთე ფოლაში და აივანზე სიწავლე. თანა დაფინანსების. მეკარე ხო? ნინო, მე როგორც ვატყობ, სივრცე თქვენ სრულად გაქვთ ათვისებული, უფრო მეტიც აღარ გყოფნით. და მინდა თქვენი სამომავლო გეგმები მოვისმინო. გაფართოებასთან დაკავშირებული განზაგოტრები. გაფართოებული ვარ, უკვე ერთი წელი ხდება, რაც შემოვედი ამ საწარმოში და მეც თან ვაღიარებ, თან ვერ ვაღიარებ, როგორ თქვა ჯერ მე თქმა, მაგრამ მართლა უკვე ჭირდება ცოტა. გაფართოება. გაფართოება. მერიდება, მაგრამ ასე ანუ ფაქტი სახელზია. იმიტომ რომ ვერ ხალხსაც ვერ ვაჯენ ერთდროულად. შესაბამისად დიდი სივრცე გჭირდება. თან მოთხოვნები გაქვთ საკმაოდ დიდია მოთხოვნა ჩურჩხელაზე. მომავლის დიდი ჰქონდა ხოლმე ქალების და საქმეება, რაც მეც მადლობა მას ქენდოქია. აი. როგორ ულამაზესად შევფუთეთ ჩვენი ნინოს ჩურჩხელები. მანდარინის და კლასიკური ყურძნის ჩურჩხელა და ახლა სტიკერიც ექნებათ, ა? ნინას მშრალი ხილი. ასეთ შეფუთვით ამ უგემრების ჩურჩხელებს ჯერჯერობით ვერ ნახავთ სუპერმარკეტებში, ქსელურ სუპერმარკეტებში და მაღაზიის დახლებზე, თუმცა ახალშენში კონკრეტულად სად როგორ უნდა მოვიდნენ ადამიანები? ახალშენის ცენტრში, ჩვენ თვითონ ანუ მიჩვენეთ გადამიკავშირდნენ და მივიდნენ ადგილზე. მოგწერეთ ჩვენს Facebook გვერდზე, ჩვენ აუცილებლად დაგაკავშირებთ ამ უკარგეს ადამიანს, რომელმაც თავისი საქმე დაიწყო ნულიდან. ბევრი რამ მოგიყევით, მაგრამ ძალიან ბევრი საინტერესო დეტალია მისი მეურნეობის განვითარების, რომელსაც კამერებთან მანდამაინც რთულია ამ ყველაფრის მოყოლა, ამ ყველა დეტალის გაზიარება, თუმცა ეს ყველაფერი ჩვენ მოვისმინეთ და ნამდვილად ესეთი შთამაგონებელი და საინტერესო ისტორია აქვს ნინოს, თუ როგორ მოვიდა აქამდე,
რაგზა გაიარა, რამხელა შრომა, რამხელა წვალება, მასაც არ ეჯერა, მაგრამ ახლა არ ჩვენგჯერა, რომ მანდარინის ჩურჩხელას პირველად ვაგემოვნებ და თან ასეთ საოცრად გემრიელს და ნატურალურს, რაც მთავარია. ნინო, სამწუხაროდ ეწურება ჩვენი საეთეროდ, რომ უნდა დაგემშვიდობოთ, მაგრამ მე ძალიან დიდ მადლობას გიხდით ყველაფრისთვის, რასაც თქვენ აკეთებთ. მე ვფიქრობ, თქვენ სოფლისთვის ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი ხართ. ვიცი, რომ სამინისტროშიც თქვენით აღფრთოვანებულები არიან. აი, ეს არის სამთავრობო სექტორი, ვინც თქვენს გიდგათ, ისინიც აღფრთოვანებული არიან თქვენი საქმით და მინდა დავბრუნდე თქვენთან რამდენიმე თვეში, წლებს არ ვიძახი, მაგრამ ზადვარ ერთ წელშიც დავბრუნდე, ორ წელშიც, როცა თქვენ ამისთვის სად იქნებით. მინდა, რომ ძალიან დიდი საწარმო ვიხილო თქვენ სოფელში. დიდი მადლობა თქვენ ყველაფრისთვის და წარმატებებს. მიხარია, რომ მოგეწონათ ძალიან ნამდვილად ჩემთვის. აი, ძალიან რამდენი მომხმარებელი თან გვემატება ხო, ნამდვილად პასუხისმგებლობაც მეზრდება და ძალიან მინდა, რომ ასე თქვენსავე სურვილები აგისრულდეთ, ხო, ჩემი სურვილები, რომელიც თქვენთან დაკავშირებით. ასე რომ, მეგობრებო, გავაოცოთ ნინო, ახლა ყველა გწერთ ჩვენს Facebook გვერდზე, გთხოვთ ნინოს საკონტაქტოს და ნინო ვაიძულოთ, რომ უახლოეს ერთ წელში უკვე ეს საწარმო გინდა თუ არ გინდა გაფართოვდეს რა, სხვანაირად არ გამოვა, იმიტომ რომ ეს პროდუქტი ნამდვილად იმსახურებს ამას და თქვენც, რა თქმა უნდა. მადლობა. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით. ჩვენ ვაგრძელებთ თქვენთვის საინტერესო თემებზე მუშაობას და ერთ კვირაში ისევ დაგიბრუნდებით მომავალ შეხვედრამდე. გემშვიდობებით ნინოს საწარმოდან.